შეყვარებული გყავს? არა. არც გყოლია? არა. აი, რამდენი შეყვარებული გყოლია? არავინ არ მოგწონებია? კლასელი ხარ, მოგწონს? სკოლელი ვინმე? უგნელი ვინმე? მსახიობი ვინმე? არა. არავინ არ მოგწონს ბიჭო? გოგო არ მოგწონს ვინმე? არა? საერთოდ? ვინმე მსახიობი არ მოგწონს? არ ქრაშავ? აი, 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 გამოვიჭირეთ. აბა ვის ქრაშავ? არავინ. არავინ. კიო. ვიღაცა მითხრა. არავინ. ეხა ხო არ იტყვი სხვა მაღლა, ეხა ვინ არის თორე? მე გულში შევინახავ, სამარეში ჩავიტან. რამდენი შეყვარებული გყავდა? ერთი. რამდენი წელი იყავით ერთად? ხუთი თვე. რამდენი წელს იყავი? სამის და ოთხის აღარ მახსოვს. ახლა აპირებ კიდე შეყვარებული არა, რატო? ხრამია? ხო, ბევრი საჩუქრები უნდა, ხო? შეყვარებული გყავს? კი. დიდი ხანია შეყვარებულები რაც ხართ? კი, არც ისე. შენი კლასელია? რას გჩუქნის ხოლმე? ხანდახან საჭმელს მაჭმევს თურმე. რა საჭმელს გაჭმევს? ხანდახან ბატიბუცხან ორეოს მაძლევს. რას ფიქრობ, შენი ქმარი იქნება? არა. რატო? მე არ მინდა იყოს. ანუ ანდრია ქმრად არ გიყურებს, მაგრამ კაი ბიჭი ხარ. შეყვარებული ხომ არ გყავს შემთხვევით? მყავდა. რამდენი? ხუთი. ე? სახელები ჩამომითვალ თუ შეიძლება. ელენე, ბარბარე და ვიქტორია და კიდე ისა სალომე და ერთი აღარ მახსოვს. რამდენი წლის ხარ? ცრის. ცრის. პირველი შეყვარებული რამდენი წელს გყავდა რო იყავ? რა? ხუთის. ხუთი წლის. მოუსწრია ბავშვს ცხოვრება. კრაში გყავს? კი. ო, ვის ქრაშავ? კლასელია? არა. სკოლელია? არა. უბნელია? არა. ქართველია? შენი ქრაშის სახელის პირველი ასო თქვი და ბოლო? აა, ხო. ლუკა! ლუკა! ეს ულამაზესი გოგო ქრაშავს. ეხა მიდი და აი ლუკებმა არკვიეთ ვის ქრაშავს. შეყვარებული გყავს თუ არა? კი. რა ქვია? ანუ კი, ნუცა, ბევრი გყავს? მარი, რამდენი შეყვარებული გყავს? აი თითებით მაჩვენე. ხუთი.